სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ჩვენთან არის ღმერთი. შეგიძლიათ დაბრძანდეთ. დაბრძანდეთ და უფრო თავისუფლად იქნებით. გილოცავთ დღევანდელ დღეს, გილოცავთ ახალი წლის დადგომას, 2026 წელი დადგა. შეიძლება გაჩნდეს კითხვა, კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო ის, რისთვისაც რაღაცნაირად განმარტება დამჭირდა ამ საკითხის და ამიტომ არ მეზარება და კვლავ გავიმეორებ, რომ დადგა ესე იგი 2026 წელი და რატომ ვთქვათ, შეიძლება ეს თუ საერო დღესასწაულია, ჩვენ რატო ვიკრიბებით და რატომ ვატარებთ აი ამ წირვას. მე კიდევ ერთხელ დავრწმუნდი დღეს, რომ ამ წირვების ჩატარება ჩვენ ასე ახალი წლის ღამე პირველი წელი არ არის და უკვე რაღაცა ტრადიციად გვექცა და ნათლა არ მახსოვს რომელი წლიდან ვაკეთებთ, მაგრამ რომ რაღაცნაირად ერთი 10 წელი ალბათ მაინც იქნება და ვფიქრობ, რომ ყოველთვის ამართლებს და რატომ? ერთი წმინდა კაცის ცხოვრება, ნუ წმინდანად არ არის შერაცხილი, მაგრამ აი ნამდვილად რომ წმინდად იცხოვრა, მის ცხოვრებას რაღაცას ვკითხულობდი და ასეთი რამ წერია, რომ მეორე მსოფლიო ომში როდესაც გაიწვიეს ახალგაზრდა ძმა იყო, მისმა დედამ მორწმუნე ქალბატონი ბრძანდებოდა, გამოაბრძანა თორმე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი და უთხრა, რომ აი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ვაბარებ ეხლა მე შენს თავს. და დადო ასეთი აღთქმა, რომ სანამ ომი იქნება, მე იქამდე ვიმარხულებ. და ამ ქალმა მთელი ეს 5 წლის განმავლობაში, სანამ მიმდინარეობდა ომი, ეს ქალი მარხულობდა. ახლა ვიღაცამ შეიძლება იკითხოს, რომ ეს ქალი რო ცხოვრობს სადღაცას უკიდურესად სხვა პოლუსზე, სადაც იქ ომი მიმდინარეობს, შეიძლება სხვა მიმართულებაა და ეს რა მნიშვნელობა აქვს მის მარხვას? სინამდვილეში ასეთი მნიშვნელობა აქვს, რომ ის მისი შვილი მიუხედავად იმისა, რომ ტყვედ ჩავარდა პირველივე წელს და დიდი უბედურებები გადაიტანა, ამ ქალის მარხვით ის სახლშიც დაბრუნდა, დარწმუნებული ვარ, ამ ქალის მარხვით მოხდა ის, რომ სახლში დაბრუნდა და ამის შემდგომ ვერათორ აღიკვეცა და ძალიან ისეთი სახელია მისი ცნობილი, რომ ეს კაცი შემდგომში უკვე იმაში მოღვაწეობდა რუსეთის ერთ-ერთ მონასტერში და მისი სახელი ყველამ იცის, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ამ ქალის მარხვით იყო. რატომ? იმიტომ რომ პირდაპირ პროპორციულია ეს კავშირი. ასე ხდება, რომ როდესაც რაღაცა გინდა, ადამიანის დახმარება გინდა, ვიღაცისთვის რაღაცის გაღება გინდა, მიცვალებულისთვის რაღაცის აღვლენა გინდა, რაღაცა მსხვერპლი უნდა გაიყო. სხვაგვარად ეს ამბავი არ ხდება. ისევე როგორც აი კარგი სპორტსმენობა თუ გინდა, ფიზიკურად თუ არ ივარჯიშებ, ისე სპორტსმენი ვერ გამოხვალ, ხო? აი გამორიცხულია და თუ ვთქვათ მეცნიერებაში გინდა რომ მიაღწიო რაღაცას, თუ არ ჩაუჯექი წიგნებს და არ სწავლობ, ენის სწავლა გინდა, იქ რაღაცა ვთქვათ ლექსიკონებს უნდა ჩაუჯდე, ხო? ხომ ასეა. სხვაგვარად ხომ არ ხდება ეს ეხლა ბავშვობის ოცნება რო იყო, მართლა ისე ხო არ არის რომ ვფიქრობდი ხე წიგნი რომ ჩავირტყა თავში და რომ ზებირად ვიცოდე რა ბედნიერება იქნებოდა მეთქი, რომ მეზარებოდა კითხვა, მაგრამ ეს ხო რაღაცა ამ ბავშვობას გავცდით ეხლა და ვიცით რომ ამ შრომის გარეშე არაფერი არ ხდება. თუ რაღაცა არ დათმო ადამიანმა, ისე არაფერი არ ხდება. შესაბამისად, ეს ჩვენი შეკრებაც სწორედ ამას ემსახურება, რომ ეხლა ვიღაცაზე თუ გული შეგტკივა, აი გაიგონებ სიტყვებს, რომ აი გული შეგტკივა, აი ვთქვათ უკრაინის ომზე. აი რა გაგიკეთებია ამისთვის, რომ გული შეგტკივა? თუნდაც ერთი დღე გიმარხულია მათი გულისთვის, ან რაიმე განსაკუთრებულოს, რომ მოდი გულშემატკივრობ, თუ მარტო ისა ტრანსპარანტით რო დადგები, ეს არის გულშემატკივრობა. მე საერთოდ არ მგონია ეს გულშემატკივრობა. გულშემატკივრობა მგონია ეხლა რო შევიკრიბეთ ერთად და ლოცვა რო ვთქვით ერთად, თუნდაც ღამე რო გახდა 12 საათი და მამაო ჩვენოს ვამბობდით ყველანი ერთად. ამაზე დიდი გულშემატკივრობა არ მგონია ვინმეს ჰქონდეს, როდესაც ეკლესია იკრიბება მისთვის, ადამიანები ვიღაცისთვის მარხულობენ. მარხულობენ, ლოცულობენ, ან რაღაცა ვთქვათ სიკეთეს ჩადიან, ეს გახლავთ სწორედ აი ამ შეკრების მთავარი მიზანი და ეს არის სათნო ღვთის წინაშე. სახარებაშიც ხომ ასე წერია, რომ რა არის ნება ჩემი მომავლინებელის, რომ ყველას ცხონდეს და უკანასკნელ დღეს აღვადგინო ისინი და რომ აღვადგინო, აღდგომით ყველა აღდგება, ცოდვილიც აღდგება და მან წმინდანიც აღდგება, მაგრამ ვინ რისთვის აღდგება, საუკუნო სიცოცხლის და სიხარულისთვის და ნეტარებისთვის თუ საუკუნო სასჯელისთვის, აი ამაში არის ეს მთავარი შეკითხვა, რომ ადამიანი ღვთისნება გავიგეთ რომ ეს არის, რომ მას უნდა რომ ყველა აცხონდეს. ეს არის ღვთისნება, მაგრამ შენ როგორ თანამონაწილეობ ამ ღვთისნებაში, იმიტომ რომ ღმერთს რომ სურს ერთია, მაგრამ შენ გსურს თუ არა იგივე, თუ. თუ არა ხარ თანამონაწილე, მაშინ გამოდის რომ ის იძლადებს შენზე, შენ არ გინდოდა და ძალით გაცხონა მან, ძალით შეგიყვანა ისეთ ადგილას, სადაც შენ არ ქონდა არანაირი სურვილი, არც კი აღიარებდი საერთოდ ამ სამყოფელს და ეხლა უცბად აღმოჩნდი ამ სამყოფელში. ამიტომაც ეს თანამონაწილეობა დასტურია დღევანდელი ჩვენი შეკრება ამ თანამონაწილეობისა, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ვაცნობიერებთ, რომ წმინდანები კი არა ვართ. ჩვენ იმას ვაცნობიერებთ, რომ არც იმის ღირსი არა ვართ, რომ ვთქვათ ვეზიარეთ, არც იმის ღირსი არა ვართ, რომ საერთოდ შეიძლება ტაძარში გამგარიყარო მე საკურთხეველში და თქვენ გარეთ. შეიძლება ამის ღირსი იმაშიც არ დაგვიმსახურებია საამისოდ არაფერი, მაგრამ ამას რომ ვაცნობიერებთ, ამ აქედან გამომდინარე ვამბობთ იმას, რომ ჩვენ შველა გვჭირდება. აი თუ არ იტყვის ადამიანი რომ რაღაცა ავად არის, ისე საფრთხე არაფერ არ წავა. რატო არის რომ არ მიყვებიან ხოლმე აი რაღაცნაირად გონებრივად რო აურევს ადამიანი, ის არაფრით არ მიყვება, არაფერი არ მჭირსო იძახის, იმიტომ რომ თვითონ ვერ ხვდება რა ჭირს და ესეა ადამიანი, რომელიც თავის სულიერ მდგომარეობას ვერ ხედავს. ამიტომაც არ დაგვიმსახურებია და ღმერთი ამას იმიტომ იძლევა, რომ მოწყალების ერთგვარი სახეა ამ ერთობაში, ამ რაღაცის გაღების გამო, რომ შენ რაღაცა გაიღე, მარხვა შეინახე, ის რომ ახლა ახალ წელს სადღაცას ყველას გექნებოდათ ამის საშუალება, რომ შამპანურით ხელში მდგარიყავით, მაგრამ ამის ნაცვლად მობრძანდით აქ დადექით და მიცვალებულებისთვის ცალკე ლოცვა აღოვლინეთ, იქ შეჭირვებულებისთვის ცალკე ლოცვა აღოვლინეთ. ეს არის თანადგომა, ეს არის სიყვარულის გამოხატულება და დადასტურება სიყვარულისა, რომ იქ არ წავედი, სადაც შემეძლო, რომ ფეხი ფეხზე გადაჯდობით, ესე იგი, მომელხინა კარგად. წამოვედი იქ, სადაც ლოცვა შემეძლო მეტყვა ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც არ აქვს ამის საშუალება. მე მაქვს რომ გავხსნა შამპანური, იმას არ აქვს ამის საშუალება და აქედან გამომდინარე, აი ეს თანაგრძნობა, ის ვიღაცა რომ საავადმყოფოში წევს, დღეს ვიყავი სხვათა შორის ერთ-ერთ საავადმყოფოში. ჩამოვიარე ეს პალატებში ადამიანებს, მიულოცე, ერთთან მივედი საზიარებლად, მაგრამ ყველგან შევიხედე რაღაცა ძველი ნაცნობები არიან, იმდენჯერ ვიწექი იქა უკვე ჩემი კაბინეტი მაქვს იმ საავადმყოფოში და ესა რა ქვია. ყველას ჩამოვუარე, ყველას მიულოცე დამდეგი და ისეთი სიხარული იყო ამ ადამიანებისთვის ეხლა, რომ აი გეგონათ რომ გამოჯანმრთელდნენ უკვე და არ რამის ჩაცმა დაიწყო ერთმა, რომ აღარაფერი აღარ დამემართებაო, ეხლა მამაო რახან მოვიდა და აქ შემოიხედაო. ასეთია ყურადღება, ეს მოკითხვა, დარეკვა, ერთად დგომა, ერთად ლოცვა, ერთად მარხვა, ერთად ჭირის და ხილის გაზიარება და ამ შეკრებას ნუ დააკლებთ. ამ ბედნიერებას საკუთარ თავს, რომ ამ შეკრებებში არ მიიღოთ მონაწილეობა. რომ ამ შეკრებებში მიუხედავად იმისა, რომ უღირსები ვართ, აი ამ განცდით სწორედ რომ არ ვარ ღირსი, უნდა ეზიარო წმინდა საიდუმლოებებს. ასე რომ გილოცავთ კიდევ ერთხელ, დარდა კალენდრულად ახალი წელი, 2026 წელი და მინდა გისურვოთ, რომ წყალობა ღვთისა არ მოგკლებოდეთ და გვეცხოვროს ღვთის ხსნებებით. ამინ. გალოცვით და გასაგებია.